საქართველოს თანაინვესტირების ფონდმა დაგეგმილი და დამტკიცებული საინვესტიციო პროექტები წარადგინა. Პროექტები ეხება ტურიზმის და უძრავი ქონების, ენერგეტიკისა და სოფლის მეურნეობის დარგებს. Ტურიზმის სფეროში განხორციელდება პროექტი პანორამა თბილისი, რომელიც 4 მრავალფუნქციურ კომპლექსს აერთიანებს. Ამ პროექტის ბიუჯეტი 9.5 მილიარდ დოლარს აჭარბებს. Ენერგეტიკის სფეროში 2 ჰესის პროექტი განხორციელდება. Სოფლის მეურნეობის სფეროში კი დაგეგმილი არის მწარმოებელი ფერმის აშენება და სასათბურე მეურნეობის პროექტის განხორციელება. Საერთო ღირებულება 1.3 მილიარდ დოლარს შეადგენს. Unikaluri proyekti da gamorcheuli imits ikneba ro 4-ve proyekt choris ikneba kavshiri sabagiro gzit anu nebismier dros pikis saatshi nebismieri kompleksidan ikneba shesazlebloba ro sva kompleksshi gadavides stumari tavari idea rats iqo am fondis dafuznebisas ro kerzo sektorma ertisul zainteresebulma investorebma da meoresul tanainvestirebis fondba ertad ganakhortsio proyektebi ikneba miqtseuli tsale zainteresu akhlepuri khedva romelis dedakhalakshi სასტუმროების კომპლექსის და საბაგირო სისტემის განვითარებასთან დაკავშირებით არის შემოთავაზებული.